ავჭალაში სახლები იტბორება ყოფილი კონიაკის ქარხნის არდარაჭების ტერიტორიაზე ხუთ წელზე მეტია მოსახლეობას დაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება. წყალი ჩაედინება საარდარაჭო ნაკვეთებში, რის გამოც მიწა მთლიანად დაჭაობებულია. დატბორილია სახლის პირველი სართულები, სარდაფები და სახლამდე მისასვლელი გზები. როგორც მოსახლეობა აცხადებს, მათ არაერთი განცხადებით მიმართეს შესაბამის უწყებებს, თუმცა ამ დრომდე მათი მხრიდან არანაირი რეაგირება არ ყოფილა. ამიტომ ისინი ახლა სასამართლოს ზრდით აპირებენ თავიანთი უფლებების დაცვას. ადრილზე აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლები იმყოფებოდნენ, რომლებმაც ფარტის ადრილზე აღწერა მოახდინეს ცნობისთვის საარდარაჭო ნაკვეთების მიმდებარე ტერიტორიაზე დაედინება ჟინვალ-თბილისის წყალსადენი მილი. მოსახლეობის განცხადებით მილები დაზიანებულია და შეკეთებას აღარ ექვემდებარება. ამას დაემატა რკინიგზის შემოვლით თირზის მშენებლობაც, რომელიც კიდევ უფრო ამძიმებს ცხოვრების პირობებს. ჯორჯან ვოთერ ენდ პაუერის საზოგადოებასთან ურთიერთობის პრესამსახური ჩვენთან სატელეფონო საუბარში აცხადებს, რომ ადრილზე სიტუაციას ტექნიკური ჯგუფი შეისწავლის და მილების დაზიანების შემთხვევაში კომპანია მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებს შესაბამის ზომებს. დანგრეულია, სახლები განადგურებულია, ეზვები დაჭაობებულია, ყველაფერი ჭაობებად არის ქცეული, გვიჭირში გადაადგილება, გვიჭირს ცხოვრება. ამ ზამთარს ალბათ ჩვენ ვერ გავძლებთ აქ საცხოვრებლად. ვითხოვთ დახმარებას და უნდა მივმართოთ სასამართლოს ჩვენ. აღნიშნულის გამო, დახსრულების ეროვნულ ბიუროს თანამშრომლები გამოცხადეთ მისამართზე, რათა მოხდეს ჩვენს ვერ ამ ფაქტის დადასტურება, ჩვენს ვერ მოხდება დასურათება და შემდგომ ფაქტის დადგენა თუ ანუ დასტურდება ყველა ადგილზე.